არის გამომაგე შულეს რუბრიკის დრო და მინდა გითხრათ ეს სურპრიზის თუ რუბრიკის? სურპრიზი თქვი რუბრიკა. რუბრიკა გვაბნეს. ეს ვახტანგი. ეს ვახტანგი სახში ყოველს უნდა ყავდეს. მარის გამომაგე შულეს რუბრიკის რომ მოვიდა და მინდა გითხრათ ეს ტკბილი ნოტები რომელიც ჩვენთან აშღერდა რაღაცნაირად უკავშირდება მარიშკას ახალ რესპონდენტებს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ადამიანი, მარი ნაკანი, ძალიან წარმატებული ფოტოგრაფი, ფერადი და მუსიკალური გოგო არის. მისი სტუმარი და თავისთავად მისი შვილები. მე პირადად ძალიან მაინტერესებს და მოდი უკეთ გავიცოთ მარი ნაკარი მის ოჯახთან ერთად. ეგ არ უნდა თქვა? არა. კაი. კარგი, ავჭირი ვართ. დე. აა. მე გას უჭირავს ახლა. აა, კაი, გამოდის, კაი. სულ მეტირება ამინტერვიუს. შენ. ვიცი შენ კიდე ერთხელ არ არის? კაი, აბა ნახოთ ახლა ამაზე რას მიპასუხებს. უკვე ცოტა მეშინია შეკითხების დასმა. ლიტუკა, რათვისებით მგავხარ? ეს შეკითხვა მაგდა იფიქრე და სოფო რათვისებით არ მგავხარ? შენ გიჭირს არას თქმა ძალიან ვერ ვჭირდა მე ვისწორე კარგი ხნის წინ. რო არას თქმა შემიძლია. მე რათვისებითაც გავარ, ვეღარ ვარ პერფექციონისტები ვარ და თვისება არის ხო ალბათ. ხო ალბათ. სამე ვარ. შენს პერფექციონისტი ხარ? ხო. მაშინ ხარ ვარ. როდის შეგიყვარდა პირველად როგორი იყავი მაგებს? შენ შეგიყვარდა. მაშინ. мама შენი არ შემყარებია პირველად. როდის შეგიყვარდა პირველად როგორი იყავი მაგებს? ადამიანს ვლაპარაკობთ ხო? არა. ბიჭს ვლაპარაკობთ? კი. თუ შენზე არ ვლაპარაკობთ. აა მე მეგრო ჩემზე უნდა გეტყვი როდის შეგიყვარდა. შენ პირველად შემიყვარდი როცა დაიბადე. ეგრევე. ეგრევე და მანამდეც. ფერი ორსულობა მიყვარდა უკვე. ისე თინეიჯერობაში შემიყვარდა მე მგონი პირველად. რო გადახედა როცა იზრდები, ფიქრობ რომ აუ რა მინდოდა, რას ნერვიულობდი ვიღაცაზე საერთოდ, აი რატო დავხარჯე დრო. ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ისწავლოთ ენა, განვითარდეთ და თქვენ საყვარელ მეგობრებთან ერთად გაერთოთ და მსუბუქად ლაღად თქვენი ბავშვობა გაატაროთ. როდის და რა მომატყუე ბოლოს ლიტუკა? ალბათ ეხა რა გამ მე ვიცი, მე მიდი ბარა მაგია. მე თუ გნაშო, აი თუ. არა, ეხა რა გითხარი, ტაქსი შეჯდებოდი, მე გიტყვი მიძახები. რა თქმა უნდა, ჩემ ჩამეპარება. მე სხვა შემთხვევაში რა მომიყო, ყოველთვის გიყოლ. ვიცი. და შეცვალა ჩემო გამოჩენა შენ ცხოვრებაში. საფოს ვერ დავუსმე ისო კითხავებს. აი აბა საფო. რაც თავი ბარა გიცნობ, ჩემზე 6 წელი დიდი ხარ, თანაფერშიც. რომ კაიო დიდი დამურა მყავს. არიში მაგალითად შინგარაში ვერ წავიდოდი. თუ მახსოვს მე და შენ მარტო რუსეინოდით ხოლმე ძალიან გაიყო და გავარდით უნდა. ანუ ერთობი ჩვენთან. კი. საკუჯა. შენ ცხოვრებაში რა შეცვალა სოფო მოცა გამოჩნდა? მე ხამეტება. ოღონდ ორი წუთი. მართლა დიდი. სულ მეტირება ამინტერვიუზე. აი. აი, ეს ახალი ხეულია. აი. ვერ წუტირი და ზამსინი. ანდესი, შეთანხმებით ანდესი. აი, ხო. ჯერ დაბადებული არ იყავ ხოლმე და შენთან რომ დედას რო ელაპარაკებოდი და შე რომ უცხოში იყავით, რაღაც უსმენდი ხოლმე დედას უცხო. კი, და ძალიან ველოდებოდი რომ გაჩნდებოდი. აბა და მახსოვს პირველად რომ შემოვედი ოთახში და კაი, კაია. პატარა სათამაშო რა შემოუტანე გახსოვს? ესეთი პატარა კვერცხი შემოგიტანა, რომელშიც თოჯინა იჭდა და ესე ძალიან ფრთხილად მოდიოდა. შენი წექი ესეთ ლოგინში და აინტერესებდა ესეთი ტიპი თვალებით მიყურებდა. თან ფრთხილად მოდიოდა, რომ შენ არ გაგგუძებოდა. თან ეს სათამაშო ხობდა, შეიძლება ამკითხა მე, იმიტომ რომ პირველად უნდა შეეხედა შენთვის. მართლა? ხო. და ჩათამაშო ჭირო თან ესე გიყურებდა ტიპი თვალებით. ეს ზუსტად მახსოვს ეგ და მეც. და რა გრძნობა იყო რა დაინახა? არ ვიცი, აი რაღაცა თავიდან მარტო რა ვარო, რაღაც მარტო თამაშობდი და რაღაც მარტო გრძნობდი თავს და სოფო დაიბადა. სხვანაირი განსა მქონდა რაღაცა. კი. აჰ. მე
შერო ხედავდი ხოლმე რომ მარტო თამაშობდი ოთახში, სულ მოფიქრებოდა რომ აურა მაგარი იქნება, რომ ლიტუკას დაუჩდეს და და სულ მინდოდა რომ ყოლოდა მეორე გოგო. და როგორ ვიგრე ჯოპო იბადება ისე მიყაროდა, ისე მიყაროდა. აუ სორი ეს გისმენთ. რამეს თუ შეცვლიდი ჩემში? შენში? არაფერს არ შეცვლიდი. რამეს? აი არაფერს იდეალური ადამიანი ხარ. მე შევწვიდი. რა? მაგალითად, ჩემი ტანსაცმლის აღება რო გინდა. ვიკითხავდი. ას და უფრო ის იქნებოდი. გავითვალისწინებდი უფრო რაღაცეებს. შესადილა ხომეც შენში. ვერი ვიტირეთ, ახლა ცოტა ვიცინოთ. ყველაზე ბედნიერი მომენტი ჩემთან ერთად გატარებული, რასაც თქვათ, არასოდეს არ დაივიწყებდი რა, ამბავი, ხეარული, ჩემთან ერთად. სტამბოლში რო ყავით ერთხელ, ისეთ მოწყენილები ვიყავით, ანუ არაფერს არ მოკეთებდით და რო სეინობთით, ვინმე ადამიანს რო შევხედოთ, სახელს ვარქმევდით, ანუ თავში ადამიანის გარეგნულად, გარეგნობით დასახელს. ვიგონებით რა ერთხმა და დაანგავერთეთ. აა, სოციალურ სახელებს იყო და მაგამდე მომა ფოტოებს იღებდა ქუჩაში. აა, პირველი მოგონება, რომელიც ახლა ჩემზე გაგახსენდა. აა, ეგ კითხვა ძალიან მაგარია. ეხა მოყვები პირველ მოგონებას. მოკლედ ძალიან გიყვარდა კატლეტები ბავშვობაში და მე ვცდილობდი ხოლმე რა დილას ადრე ბახში წასვლის წინ კატლეტები შენთვის გამეთქო და მახსოვს რომ ერთხელ დილას შემოდის მამიკო და მიჩხრა რომ რა არისო დილას ადრე კატლეტებიო არ არისო ჯანსაღიო და გაუკეთეო ფაფაო ამაზე მახსოვს შენ როგორ გეწყინა მოგეხუშა თვალები და ესეთი ხო გაქვს შესაძაც ცოტა მოწყენილი და ისეთი სენბერნარის თვალები და კიდევ უფრო ეგეთი თვალები გაკეთდა და რაღაცნაირად ესე ჭამდი რა ამ ფაფას და გული ამიჩიყდა რა თქმა უნდა. ჩემი შვილის კატლეტები უნდა ვაჭამოთ, ხო ვიფიქრე და მოკლედ ჩაგაცი ჩაკფუთნე გარეთ იყო ზამთარი. უკვე რო კარები გავაღე და გაცილებ, ვამჩნევ რომ ნუ ქარია გარეთ და ეს კაშნეკი გაქვს ესე ძალიან შემოხოლა. ხუდი კიდე ესე გაჭირავს რა და მეთქი სოფო მეთქი ხო რატო გიჭირავს ესე ხუდი მეთქი რა დავიყვარ კიოთ რა და ალა ალა და მიჭხარ მიჭეთე მიბიხარ უკვე ამ ხუდიდან ერთად და რა იყო მეთქი სოფო თქო რა მე ვიფიქრე რაღაცას ესე ესე რატო გიჭირა ხელი და აღმოჩნდა რომ ხუთში ჩატენილი ქონდა საგულდაგულოდ გახოული კატლეტები აქ დაიდო ისე გახოეული მე ლეკუდი ჩამოიფხოთ და მიკონდა კატლეტები დავიჭი. ის კატლეტები მაჭამე მერე მაგის მერე თვალა. და კატლეტები წამართვით თუ მაჭამეთ ეგან არ მაგ გაჭამეთ რა თქმა უნდა. ბოლო კითხვა არის. ბოლოს როდის გაბრაზდი ჩემზე? ვიცი, გამახსენდა. აა, რო ბურეკა ხომ დედა ჩემს? ანუ ლაპარაკობთ ხოლმე ტელეფონზე ბოლოში, სულ მე ვიცახი მიყვარხარს. ამას ხომ ვაშოთ კონსპირული მიყვარხარ. ტელეფონზე არ მეუბნება ბოლოში, როცა ვთიშავთ. არა, შენ ჩვენი ხომე? გუშინ რო გითხარ ერთ ტელეფონზე. გუშინ რო გითხარ მიყვარხარ და ამაზე შევთანხმდით, რომ არ გამიძიო და მეც ანუ დამიბრუნე. ეს გეჭულა თუ არ გასახო გითხრა? მე ყოველთვის გეუბნები ხო რა მე უფრო მიყვარხარ და შენ ამაზე ბრაზდები და მე მეუბნები რომ არა მე უფრო მიყვარხარ და არა მე უფრო მიყვარხარ. შენ შეგიძლია თქვა მეც მიყვარხარ. ეგრევე გამიტიშე მის მი ვთქვი და გამიტიშე. მე მე უფრო მიყვარხარ. ხო მე უფრო ვარ. აი ხო ვიცახე. ხო და ხო შეიძლება ანუ თქვა რომ მიყვარხარ პროსტო. და მე იმიტომ რომ მე უფრო მიყვარ. ანუ გინდა რაღაც დოზა იყოს და რაღაცაში შემეჭიკო. სიყვარულში კი, მინდა რომ შეგეჭიკო. როგორი სამარჩა? ვისურვებდი რომ სახარისა ყოფილიყავს მაყურებლებისთვის. რომგანი кай გამოვიდა, ძალიან დიდი მადლობა. მოპოვეს, მახანდი. შეიძლება. და არ ნიშნავს.